სუიციდის ფაქტი ბათუმში 35 წლის ქალბატონი ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე მდებარე ხიდიდან ზღვაში გადახდა. შემთხვევის შესახებ ინფორმაცია თვითმხილველებმა აჭარის საგანგებო და გადაოდებელი სიტუაციების მართვის სააგენტოს დღის პირველ საათზე მიაწოდეს. მაშველი ქალბატონის წყლიდან გამოყვანას რამდენიმე წუთის განმავლობაში ცდილობდა, თუმცა ძლიერი ღელვის გამო ქალის გადარჩენა ვერ მოხერხდა. მოგვიანებით სამაშველო სამძებრო სამუშაოებში სანაპირო დაცვის კატარღა ჩაერთო. ცხედრის ამოყვანა მხოლოდ მისი დახმარებით მოხერხდა. ცხედარი პროზექტურაში გადაიყვანეს, სადაც მას ექსპერტიზა ჩაუტარდა. თვითმკვლელობის მოტივი ამ ეტაპზე უცნობია, გარდაცვლილი ანგისის დასახლებაში ცხოვრობდა. ამინდის გაუარესების გამო იყო ტალღები, ამიტომ ვერ იქნა იმის დროულად ამოყვანა. უკვე ქალბატონი პრინციპში გარდაცვლილი იყო, 2 საათზე მოხერხდა უკვე გემზე აყვანა და ეხლა იქნება ექსპერტიზაში გადასვენებული.